წელს უკვე მეხუთედ ცნობილი ფოთელი საზოგადო მოღვაწის ბიზნესმენის და ქველმოქმედის ფირმა კავტრექს ფოთის ერთ-ერთი დამაარსებლის და ყოფილი გენერალური დირექტორის ჭადრაკის მოყვარულის ჯემალ თოფურიას ხსოვნისადმი მიძღვნილი საჭადრაკო ფესტივალი იმართება. ფესტივალის ფარგლებში სულ 6 ტურნირი ჩატარდება. ტურნირი ფოთის საჯარო სკოლებს შორის, ტურნირი დამწყებ მოჭადრაკეთა შორის, ასაკობრივი ტურნირები კლასიკურ ჭადრაკში, ღია ტურნირი სწრაფ ჭადრაკში, ფოთის პიროლობა ოჯახთა შორის, ნორჩვარსკვლავთა ტურნირი. საჭადრაკო ფესტივალი 22 ნოემბერს საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. მას ჯემალ თოფურიას ოჯახის წევრებიც ესწრებოდნენ. ფესტივალის გახსნისას წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს ტრაგიკულად დაღუპული ფოთელი სპორტსმენის გიორგი გეგეშიძის ხსოვნას. ძალიან სერიოზული ტურნირია. ჯემალ თოფურიას იმას მიეძღვნა ეს ტურნირი ხსოვნას. ესეთი ტურნირები ხშირად უნდა ტარდებოდეს ქალაქში და უფრო მასშტაბური უნდა გავხადოთ ეს ტურნირები. აქ არიან ფოთელები დღევანდელ დღეს, მაგრამ მე მგონი მომავალში ჩვენ გავზდით მის გეოგრაფიას, იქნებიან სხვადასხვა ქალაქებიდან და რესპუბლიკებიდან. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენთვის. უკვე მეხუთედ ქალაქში ტარდება ჯემალ თოფურიას სახელობის საჭადრაკო ტურნირი, რომელიც ყოველწლიურად უფრო ვითარდება, ფართო მასშტაბს ღებულობს. და ამისათვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ ფესტივალის ორგანიზატორებს. ფესტივალის პროგრამი ტარდება სხვადასხვა ტურნირები, 6 ტურნირი ტარდება, მათ შორის არის სასკოლო პიროვნება, დამწყებ მოჭადრაკეთა ტურნირი, ასევე სხვადასხვა საკობრივი ტურნირები, ღია ტურნირი და სხვა ღონისძიებები. ფესტივალში სავარაუდოდ მიიღებს დაახლოებით 300-მდე მოჭადრაკე მონაწილეობას და ფიქრობ, რომ კიდევ ერთი წარმატებული ღონისძიება ექნება ჩვენს ქალაქს. ფესტივალის პირველ დღეს პირველობა საჯარო სკოლებს შორის გაიმართა. მასში სულ 8 სკოლა ჩაერთო. თითო გუნდში 4 მოსწავლე და თითო პედაგოგი ირიცხებოდა. შეჯიბრი წრიული სისტემით ჩატარდა. პირველ ადგილზე მეხუთე საჯარო სკოლის გუნდი გავიდა. მეორე ადგილის მფლობელი მესამე სკოლა გახდა. მესამე ადგილს კი მეორე სკოლა დასჯერდა. მე გამოვიდოდი მეხუთე სკოლის სახელით, გუნდში სულ ვიყავით 5 ადამიანი, 1 მასწავლებელი, 4 მოსწავლე. დავიკავეთ პირველი ადგილი, უკვე მეოთხე დავიკავე პირველი ადგილი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ტურნირი გაგრძელდება როგორც აქამდე მოდის, ისე ძალიან სისტემატიურ სახეს მიიღებს, იქნება უფრო მასშტაბური. ეს ყოველწლიურად ტარდება და რაც ტარდება იმ წლიდანვე ყოველთვის მონაწილეობს მეხუთე საჯარო სკოლა და ყოველთვის გებულობთ. ამ შეჯიბრში ჩვენ გავედით მეორე ადგილზე. იყო ძალიან რთული მოწინააღმდეგეები, ძალიან საინტერესო თამაში იყო და ძალიან გვიხარია, რომ ასეთი წარმატებული და საპრიზო ადგილი დავიკავეთ. კონკურენტები საკმაოდ ძლიერები იყვნენ, თან რომ დავფიქრეთ, ჩემი გუნდიდან თითქმის მთელი მონაწილეები იყო, არ დავდი ორი ჭადრაკზე, ამოდენიმე ზოგი თვე ზოგი წელი და ამიტომ საკმაოდ ძლიერი იყო კონკურენცია. მაგრამ ჩვენ შევძელით და მეხუთე სკოლასთან წავაგეთ, ერთი დანარჩენი ჩატარდა 6 ტური და მოვიგეთ 5. ახლა ტარდება მე-7 ტური. დღეს დაიწყო ტურნირი დამწყებ მოჭადრაკეთა შორის, ის 26 ნოემბერს დასრულდება. ეს ჩემთვის პირველი შეჯიბრია და იმედი მაქვს, რომ წარმატებას მივახდები. იმედი მაქვს, რომ დავავარცხებ მოწინააღმდეგეებს და პირველ ადგილზე გავა. ეს შეჯიბრი კი მომცემს გამოჩენას. მე პირველად მონაწილეობ ამ შეჯიბრში, ძალიან მინდა გავიმართო. ფესტივალი სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის ჭადრაკის ფედერაციის და ფოთის ნანა ალექსანდრიას სახელობის საჭადრაკო სკოლის ორგანიზებით ეწყობა. ფესტივალის გენერალური სპონსორია ფირმა კავტრექს ფოთი.